ეთაყვებით და აი ხა იცით რა არის მე აი ხა ვიღაცები ლაპარაკობენ რუსეთში არქივებში გაყავდაო ხალხო აი ნეტა რომელიმე ხელისუფალი რომელიც იქნებოდა პირველი პირი აფხაზეთ და სამაჭაბლო დამიბრუნოს და თელი ცხოვრება იყოს თუ გინდა საქართველოს პრეზიდენტი და პრემიერი რაც იქნებოდა. ოღონდ ტერიტორიები და ეხა ალიევის მე მგონი დინასტია იქნებოდა მან და გა შეიძლება ალიევების დინასტია ღირშიც არის იმიტომ რომ ამ კაცმა დაუბრუნა ტერიტორია. მე თავი და კაცმა მკირიმი დაუბრუნა რუსებს მთელი უკრაინა შეიერთა და ეხა რობელი ჭუატ ყოფელი ადგება და მისებს მის ძინა ამდეკთ მას რაღაცა რამდენიმე პროცენტის გარდა. და ეს იდიოტები გამოდიან არჩევნები გაყალდავ და ეხა აი ჩვენი პოლიტიკური ესტაბლიშმენტი კიდე რაც არის, აი, ვინც ლაპარაკობს ახლაan ტელევიზორებში ექსპერტები. აი, რაენით ლაპარაკობს? იცი, ერთი არის რაღაცა ვითომ ქუთაისის კოლორიტი როქვია და ამის ქუთაისის კოლორიტობა არ გაიშვას, მართლა ეს რო ქუთაისის კოლორიტობაზე თავს დაძავდებ, იმიტომ რომ სულ ყველგან ეს კაცი არის. აი, აი ეს კაცი რასაც იძახის, იმას ლაპარაკობს დღეს ქართველი პოლიტიკოსები, რომლებიც დღეს ტელეეთერებში შედან და პარლამენტში შედან. თუ კი რუსეთში მოგზაურობა გინდათ, გირჩევთ ციტეელმოიდანზე გახვიდეთ. იქ კრემს ნახავთ, კრემლის თავზე ვარსკვლავია. ხო და აიღეთ ეს ვარსკვლავი და გაიჭეთ ტრაკში. აიღლა, აი ეს და ეს ამას დიდი ხანია აქვს, დიდი ხანია გარჭობილი აქვს ერთადგილას რაღაცა, მაგრამ ერთი რამე არის აქ, სათქმელი რომ აი ამ ლოზუგებით ლაპარაკობენ ესენიც იმ დღეს გამოვიდა ეს ტაბლეაშვილი და ანახა ფორმულაზე რომ როგორ ინგრევა კრემლი და ესაო აი ესე იგი ამათ აქვს შეკვნილი შეკვნილი ესეთი ვირტუალური რეალობა ანახებენ ტელევიზორში რომ ინგრევა რუსეთი კრემლში რამისარი უკრაინის დროშა ფრიალებს და რეალობა სხვაგვარია რეალობა ის არის რომ რუსის ჯარი იღებს ახალ ახალ ტერიტორიებს და მიდის და მიდის წინ და ეკონომიკაც ყავის არ დროს ესე იგი ევროპელები კრიზისში არიან, ფრანგი, ფერმერები გამოდიან და ფეკალიებს ასხამენ იმას, რა ქვია, მთავრობის ასახლეს. აქეთ კიდე სხვაგვარი სიტუაცია, რასაც არაკეთებდა რუსეთი იმას აკეთებს ეხლა ის ყველაფერი აიწვისა 200% დაბეგრა ნატოს შეეყვან შეტანილი რაღაც პროდუქცია და არ ვიცი მე აქიდან გამომდინარე აი ეს კაცი რაც არის კიდევ ერთხელ მე მეორე რასაც ლაპარაკობს თქვენ ხო არ გონია ეს არის პოზიცია თეთრი ბატონი ნიკოლას რა მე ამ ხავს აი ესეც ისულელებს რო იძახიან ბატონი გრიშა არის საერთოდ ემოციური ადამიანები ყოველთვის სიმართლეს ლაპარაკობენ ბიჭო კაცი რო გამოხალდა იტყვი რო კრემლი ინგრევა და ის კიდე მართლა ბიჭო რა ვიცი მე კი gak ის გარჭობილი უკან მაგრამ ვერ შეგეტევა ის ისა მე ძიდია და ვერ შეგეტეკა დათოია მეტრაკე ის ისა რა ქვია ის ის ვაშკლავი ვერ შეგეტევა შიგით გინდა ესე იგი ამ ესე იგი უბროდი დიდი შემეტიოსო და იძახიან ამას და ვერ შეგეტევა შილო არ ვიცი ესეთი არ ვიცი რა რა რატო აქვთ ესეთი გართულება ამ ყოლაფერზე რომ რაღაცას გათხრაზე და გამოთხრაზე ეს სალომე გიჟი კიდე ხალმა აღიარა აფხაზეთის დამოუკიდებლობა. ისიც თქვე? რა? გამოვიდა და თქვა რომ აფხაზეთში მოსამართლებებმა რაღაც გადაწყვეტილება მიიღეს და ეს გამოვიდა და აიო აფხაზ მოსამართლებებს უნდა მიუბაზოთო. მაგაცმა სწორად აი აფხაზური სასამართლო არი თავისუფალი. გესმით თქვენა? ანუ ფაქტობრივად აღიარა აფხაზეთის დამოუკიდებლობა ამ ხალმა რა. გესმით თქვენ? ეს ქალი გეუნებით აი ყველა გათხრა გამოთხრაზე ვინც არის ორიენტირებული ყველა სამშობლოს მოღალატე რატო ხარ მე ვერ გავიგე ჭაბუკიანის იყო იმნაირი მარა კაცო ქვეყანა უყვარდა და ეს ქართველი ღვანდელი პიდარასტოვა რატო გეზიზღებად ეს საქართველოს ვერ გავიგე ვინახარტ რა ვინახარტ მართა სულით პიდარასტებიც რატო ხარტ რა შეიძლება ხორციელი პიდარასტი იყოს ის რა ქვია ის ჭაბუკიანი მაგრამ ქვეყანა უყვარდა და ცეკავდა და არასდროს არიჩემებდა თავს რომ მე ეგეთი ვარო და იმიტომ და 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 საფლავებს თაწმინდაზე ეს ხალი ეს ბოზანდარა ხალი რით ვერ მოიცილეთ ესე იგი ჯერ ხალმა ეხლა ვეტო დაადო იმას ხან იმას დაადო ხან ამას დაადო და ეს ვინ არის ეს араხალი მართლა ვერ გავიგე და ხალმა ბაბუცა პატარაია დააჭirdოა ღირსების ორდენოსა აი მე მე აი სიერცხველი არ არის ხალი რომელიც ესე იგი კაცებს ებძვის ხალი რომელიც ეკლესიას ებძვის და მე მევა შეეთ ცხოველში დადგება იმ დღეს კაცო აი შევწuchten <muchas> დავინახე კალი წამოჭიმულა იქა მე მივმართავ თქვენ ეკლესიას არ შეუშვათ ეგ араქალი ეკლესიაში რა